დილგეთ მუშაობას ხისეს იგი ცნობილია, მაგრამ მაინც ავიკეთებ. იგი მეორე სტომა რიგარეშია. მადლობა მობრძანებისთვის, და ვინც არ მობრძანებულა, იმას ალბათ რაღაც სანქციებს შემოვიღებ დანამდვილებით ხუმრობის გარეშე. მაგაცეებ ახლა იმაში ხო აქვს ჩას როიცოდეთ. ვინც შემოწმება რეგლამენტით დასწრებელი კომისიას ეს იმაში შეგაბული. კი ბატონო, კი ბატონო. ვინც უდავდა მოგებდათ იმას რა იქნება. პირველი საკითხი თეატრის მუნიციპალიტეტში პრემიის ოდენობის განსაზღვრისა და მისი გაცემის წესის დამტკიცების შესახებ თეატრის მუნიციპალიტეტის საკრებულო 14-24 სექტემბრის ნომერ 22 დადგენილების ცვლილებების შეტანა. მეორე თეატრის მუნიციპალიტეტის 2015 ბიუჯეტის განსაზღვრის შესახებ თეატრის მუნიციპალიტეტის ბოდიშდეცამ დავარსა ტელეფონები ან გამოვთოთ ან ხო რეჟიმზე გადავიყვანოთ. დადგენილების ცვლილების შეტანა მესამე თეატრის მუნიციპალიტეტის 2015 წლის ადგილობრივი სახელმწიფო შესყიდვების გეგმის დამტკიცება, მეოთხე თეატრის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და სოციალური დახმარების გაცემისა და მიღების წესის დამტკიცება, მეხუთე თეატრის მუნიციპალიტეტის ქონების პრივატიზების, სარგებლობისა და მართვის უფლებების გადაცემის, საწყისი საპრივატიზებო საფასურის, ქირის საფასურის, ქირის საწყისი საფასურის განსაზღვრის და ანგარიშწორების წესის დამტკიცება, მეექვსე თეატრის მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქონების სხვა დანიშნულებით გამოყენების თავობაზე თანხმობის მიცემა. მეშვიდე თეატრის მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული მოძრავი ქონების იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციისათვის უსასყიდო თხოვების ფორმით გადაცემის თავობაზე თანხმობის მიცემა. მერვე თეატრის მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული მოძრავი ქონების მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნებული აიპ თეატრის დასუფთავებისა და კეთილმოწყობის სერვის ცენტრისთვის უსასყიდოდ თხოვების ფორმით გადაცემის თავობაზე თანხმობის მიცემა. მეცხრე თეატრის მუნიციპალიტეტის ორგანოების 2015 წლის საქმიანობის დამოუკიდებელი აუდიტის ჩატარება და მეათე თეატრის მუნიციპალიტეტის ფიზიკური და კერძო სამართლის იურიდიული პირების მფლობელობაში სარგებლობაში არსებული მიწის ნაკვეთზე საკუთრების უფლების აღიარებაზე უფლებამოსილი კომისიის თავმჯდომარის განთავისუფლება და ახალი შემადგენლობის დამტკიცება. თუ ხართ თანახვანი წარმოგიდგენელი საკითხი ეს იგი დავამტკიცოთ თქვენ ხელისუფლებით თავადასხმებით. დიდი მადლობა. დავით რიგითობით მაშინ პირველი საკითხზე ინფორმაციას მოვაწოდოს ბატონო მზარი. თეატრის მუნიციპალიტეტიდან შემოსულია დადგენილების პროექტი თეატრის მუნიციპალიტეტის პრემიის ოდენობის განსაზღვრის და გაცემის წესში თეატრის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2014 წლის 24 სექტემბრის ნომერ 22 დადგენილების ცვლილების შეტანის შესახებ. დადგენილების პირველი მუხლით დამტკიცებული დანართი მესამე მუხლის მეორე პუნქტით ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით. მუნიციპალიტეტის გამგებლისა და საკრებულოს თავმჯდომარეზე პრემიის გაცემის თავობაზე გადაწყვეტილებას იღებს თეატრის მუნიციპალიტეტის საკრებული. კომისია ეთანხმება დადგენილების პროექტს. შეტანილი იქნეს საკრებულოს 2014 წლის 24 სექტემბრის ნომერ 28 დადგენილებას ცვლილება. ეს ცვლილების მიხედვით გამგებელი და საკრებულოს თავმჯდომარე არ იყო ამოზაურს სისტემის დადგენილებაში და გამოიწვია დადგენილების ცვლილების შეტანა. მიზეზი მაშინ დადგენილება არის თავობის მაგათ მას უნდა განესაზღვროს პრემიერ-მინისტრმა კონკრეტულად არ იყო რაც გამგებელი ჩამონათვალში და არც საკრებულოს თავმჯდომარე და გადაპირობა ამბობს ჩემგელის. მაშინაც მარა მაშინაც შეგვეძლო მიგვეღო მაგრამ ახლა ცვლილება შევიტანოთ. ერთი სიტყვით გამგებელმა იყო მეორე ვარიანტი რომ საკრებულოს თავმჯდომარეს განესაზღვრა თავისი პრემია და გამგებელს თავისი პრემია და კომისია კომიზა შეწყვეტილად მიეჩნია რომ საკრებულო განსაზღვრა. შეკითხვები არ იქნება. ეს პროცედურა რამდენია? შექმნას უნდა აღემატებოდეს საერთოდ. არა, რა წესიც არის? მე ვეთანხმები იმას, თუ კი ამას პრემია მიიღოს ერთი ხელფასის ოდენობით.
არ იყოს ის 70%, 60%, 40%. უარყოფით, მივცეთ. დადგები მაშინ წერია. არა მარტო საკრებულოს თავმჯდომარეს და გამგებელს კი არა. ყველა იმ თანამშრომელსაც, რომელსაც ვაზრობთ პრემიას. ერთი თვის ხელფას არ უნდა აღემატებოდეს. ხო, არა, მაგას მომხდარ, ერთი თვის ხელფასზე, ნუ იმას თუ ვიზამ, ხელფასის 70%, ხელფასის 40%, რანგების მიხედვით. მივცეთ. რანგების მიხედვით არის განაწილებული ხელფასი. ზოგს მაგალითად 20%. აღაზე უნდა 20% თუ აზრობთ პრემიას, მივცეთ ის პრემია ერთი თვის. ხო? იმ ხელფასის რაოდენობით რაც არის. არის ამაში ახლა მე ვერ ვეუბნებ პრემიას ვარა პრემიის წესი არა მე გავიგონე პრომოცია მაგაში იყო 70% მატემატიკა თუ ირო ვიუცეთ ის ასე აღასვაგდები თუ რაღაცა დაგოღეს ეს არ არის ეკონომია არის არც ის არის და არც არაფერი არ არის ამდენი ტექნიკაში გეიცემა ორჯერ მეტზე გაცებს ხო ორჯერ მეტზე ამ პრემიას აიცი კარგად არ მოყვა მაგ თემას და ცოტა ესეთი ისადმის საკითხი ვადონოილო და არაფერი არ არის ამაში აი ისე ასასბილობა რა არაფერი არ არის ამაში ასადი ვიუცეთ ირო ჩვენ რო გავასწრებთ ვასწავლოთ მაშინ ვარტაში ერთად წელიწადში 7 ჯერ მე და გასწორების აი სულია დაგეთახებოდი მაგაში ყველა როგებულოდეს ახლა მე აი ხოთ კითხო მე არა ისე აი სულია ზოგადად ჯერ არ უნდა ეს მასტუარი ყველა მე გადააშვა და გქოთ თავზე არ არის დაგაფის და მიიღოს ის რაც არის მე არ ვამბობ იმას მე ჩვენ არ გასაგებულება ვიცადებს იმას მიიღოს საკუთართავს ვერ საკუთართავს ვერ გამოუწევთ ჩვენ ალექსანდრე თქვა ჩვენ არ მინდა ეს ჯუროლებას გადასაწყვეტი არა საერთოდ არ მინდაო არა ჩვენ ისე გამოდის ეს ბატონო ალექსანდრე მაგ თითქოს ეკუთვნის და უნდა მიიღოს ასაგები ახლა მე თელი ჩანს ხორების წერიტაში ვიმუშავე გამგები რომ 100 ლარი ხალხებს გამოგენია თავი ექნებოდი საკრებულოს დამჟღავნებო 100 ლარი ხალხებს ჩემი ცხოვრება სულ რაც ფორმაცია შეძლო ქვეყანაში სულაზე მარტოული ხალხაზე რაღაცა ცოტა ეშვენა საკითხი იეცით რა იეცით მე ვამბობ 100% მიცემაზე ვლაპარაკ არქის ბატონო ვიფიქროთ ახლა ინახებაში ჩავის არაეშველი არა იმა მე გასკემო წელიწადში რამდენი შეიძლება ვარტაში ერთხელ არ უყვეტეს ასე ხო გასაგრული ეს სავალდებულო მაგური შესაძლებლობა და შეიძლება მიიღოს 0 ჯერ გასაგრული ალბათ ვიტყავ საკრებულო ყველაფერს მიიღებსო და არა ამას ეს დადგენილია მთავრობის დადგენილებით და ჩვენი ბიუჯეტის საშუალებით არ არის გასული 7 პრემიას არა ჩვენ ახლა ესე იგი სხვას რო ქონდა ესე იგი პრემიის მიცემის საშუალება თქვა საკრებულოს თავმჯდომარეს თავის საკრებულოს წევრებზე თავის თავზე არ იყო არსად ნაჩვენები და თავის თავზე ჩვიდავდო საკრებულო მიცეს თანხმობა მოგავაგზავნეთ თავის თავზე არის კონკრეტია იმას უფლება მიცეს და დააშვა და პასუხი არა მე უბრალოდ დავამერო მოწვა მოში რომ დაიგდა 20 40 80 ვიზა დამას ვიცით რომ ამას ვაკეთებ კარგი 30% შემდეგში აქვს საერთოდ დაგაცეთ არა ვიცით 100% არ არის ამაში არაფერი არ არის ის და საკამათო აზარა შეუდგა კარგი მადლობა შეიძლება კი როგორ არის ბატონო გასული წლის იმაზე გადაცე შეიძლება იყო თანამშრომლები რომელსაც პრემია არ აღუღია საერთოდ საკაიცა პრემია სააგონოთ ან საახალწლო საკაიცა პრემია კი თანამშრომლებისაც ამი არ ამიღია მაგალითად ბატონო არა განაგებია თუ რომ თქვენ არა ნუ აქ მე ცოტა სხვა მიცოდი გასაგები და რეგულირებოდა ეს საკამონით აი მაგრამ იყო თანამშრომლები რომელსაც არ გამოეწერა პრემია ხო ტარიკ და ყველა არ მოწევს ძალევაში რაღაცა დამოუკიდებელი მაგალითად შეასრულა ჯერულა თავის მოვალეობებით მაგალითად ზოგი არის ერთი თვის მიღებული ზოგი 2 კვირის მიღებული და 2 კვირის მიღებულს ამ პრემიას უამბობთ მაგის გასაგები აბა ვინც მუშაობდა 24 საათი ვინც იყო და ვისაც ჰქონდა 5 თვე და 4 თვე გასული იმან ყველა მიიღო პრემია გარკვეული პროცედურული მაჩვენებლით რაც იყო დადგენილი 24 საათი მიმუშაობდა მაგრამ აქ უნივერსიტეტიდან გამიგონე და ჩვენი ქალაქ მაჟორიტარიდან გამიგონე რომ დაგესულად მუშაობს ალბათ 15 წელი ჩაფეთული ჩვენ
რომელი შემუშავა კარგი ზონა დატოვა სამსახურდა სამიასულად მუშაობდა გამგებლობის სამსახურებით, სამის თანამშრომლებით და გამგებლობის თანამშრომლები ძალიან ცუდად მუშაობდა. ასე სიტყვის თქმა ადვილია, მაგრამ თუ შეიძლება კონკრეტული მაგალითები არა, კონკრეტული მაგალითები მოვიყვანოთ ახლა. გამგებლობის თანამშრომლები თუ მუშაობენ ძალიან 95% როგორ გვაქვს ბიუჯეტის ხარჯითი ნაწილი შესრულებული, 100% როგორ აქვს ბიუჯეტის შესრულებული მთლიანი წლის ბიუჯეტი და მთელი იმერეთის რეგიონში პირველი როგორ გამოჩნდა ჭიათურის მუნიციპალიტეტი, რომელმაც შეასრულა ინფრასტრუქტურული პროექტები, ეკონომიკური პროექტები, სოციალური პროექტები, ხარჯითი მუხლით და ბიუჯეტში ცვლილების შედეგად. ხოზაგითი არის. მაგ პასუხი გაიცით ვის გალი და ეცირამის ყვამინდა. უბრალოდ პრემიერას ნუ საერთოდ მაგრამ დაიმსახურებდეს ნუ ისე. რა შეიძლება ყველასთვის რა ყველას ამნიცა. შეიძლება მაგრამ 100% რა უნდა იყოს, შეიძლება ნახევარის იყო და ვინმე შეასრულა ესეთი სამუშაო, რომელზეც შეიძლება წაახალისო და პრემიერის სახით. რა თქმა უნდა, არა გასუდენობის ნახევარი, მაგრამ დამან საკუთრების აქ იყო ერთ რაღაცის განახორციელებული პრემია, როდესაც გაიცა ეს 2014 წელს პრემია, იყო წინა საახალწლო პრემია და ერქვა ამას. არ იყო ეს თქვა სკოლაზე რაღაც აგვისტოს თვეში რაღაცა გაცემული ან სექტემბერში გაცემული პრემია რომ დაერქვა თორე როგორ გაიცემა აგვისტოში თქვა სკოლაზე პრემია და იმუშავა რომელიმე საკრებულოს ან გამგეობის წარმომადგენელმა კარგად იმას სხვა დანარჩენებს კი არ მიეცეს სხვა არ მიეცეს სასწავლო პრემია რომელიც კანონმდებლობა განძლევს რომ გაცი ამის საშუალებას არა მე არ ვამბობ კანონმდებლობა დააბრიეს ნორმალ დაბალობა როცა პრემიას აძლევს საახალწლო და საახალწლო ხერხების სკოლა კი რა თქმა უნდა როცა პრემიას აძლევს უნდა გამოხატავდეს რაღაც დასახულებას რომ რაღაც დაიმსახუროს ხო რამდენი დასწავლება წელიწადში იმდენი თუ პრემია გავეცეთ რომ მაგას კანონი გზობს და კანონი მაქსიმალური რადგანაც მუნიციპალიტეტში პრემია არის სააღდგომოდ და საახალწლოდ. ვერც ერთი მუნიციპალიტეტი, ვერც ერთი მაგრამ შეიძლება შეჯერად გაიცეს, ხო? არა, ეს არის მაქს, ეს ჩვენი თავგვიდგანია. გინა თავობითი ხო შეიძლება კანონი არ დაერქვა. კი, რა თქმა უნდა. ერთ პიროვნებაზე შეგიძლია 7 ჯერ გაცემ პრემია, ოღონ გაცემული პრემიის ოდენობა, ერთხელ გაცემული პრემიის ოდენობა არ უნდა აკმაყოფილოს მის ხელფას. 3 არის, სამაგასაურო 4 არის კვადრული. მაგას არ ვიცახმები, სწორედ. ეს დადგენილება არის. პრემია. და ასამუძრდა ესე ყველას ერთად და არა. ვაკიდე შეკითხვები? გამოხატავდეს. ავაყნოთ ერთსაზე. წინააღმდეგი ვინ არის? არც მე. დასავლეთ დახრით, საახალწლო პირიქით. მე არა, მე სავანეზია რა. დავალი თუ არ გავიდა საერთოდ რა, მე არა მოწევია. მადლობა. შემდეგი საკითხი. მუნიციპალიტეტის 2015 წლის ბიუჯეტის გასაზრდვის შესახებ ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2015 წლის 23 დეკემბრის ნომერ 45 დადგენილებას ცვლილებების შეტანა. ბატონო, გთხოვთ. მოგესალმებით. შემოვიდა ცვლილება მდინარე წლის ბიუჯეტში. ცვლილება შეეხება 23 გასული წლის 23 დეკემბრის ნომერ 45 დადგენილებას. დაემატა დამტკიცებულ ბიუჯეტს 993,828 ლარი. აქედან ცენტრალური ბიუჯეტის საცდებიდან არის ამ თანხაში 361,378 ლარი. დამარჩენილი არის ადგილობრივი. სულ ბიუჯეტი გახდა ამ დანამატით 10,198,628 ლარი. ახლა ეს თანხები არის გადანაწილებული გასაგებია ძირითადში ეს თანხები არის გარდამავალი რაც ნაშთები და ვერ მოესწრო გასული წლის ბოლო დღეებში აფიქსირება ძირითად თანხები განმოშული მიმდინარე წელში რომელიც გავლილი გვაქვს და მიზნობრივად გვაქვს აფიქსირება ესენი არის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხარჯში 6,000 ლარი დაემატა წარმომადგენლობითი ხარჯის მუხში.
ეს თანხა მოყვება მთავრობის 2012 წლის 13 ივნისის ნომერ 1380-ში განკარგულებით. მეორე მუნიციპალიტეტის გამგეობაში ემატება 121.869 ლარი. მათ შორის ოფისის ხარჯში 72.800 ლარი. 1000 ლარი სასადილოში გაზის შეყვანის ღირებულების თანხა არის. 68.500 ლარი არის ქალაქში განთავსებული წყლის ფონტანებზე დახარჯული წყლის ოდენობის თანხა. 7.079 ლარი არის როგორც საკრებულოს წარმომადგენლობის ხარჯში, ახაც ემატება წარმომადგენლობის ხარჯში 7.079 ლარი. ყველანამ შესაძლებელი გამოსახულებაში ემატება 30.000 ლარი არის საკადასტრო ხარჯი. ეს არის გათვლილი ობიექტების ექსპერტიზაზე, რომელიც საფინანსო უნდა გავიდეს, აიშალოს და დემონტაჟი გაუკეთეს. არაფინანსური აქტივები იზრდება 12.000 ლარი. ახაც საქართველოს მთავრობის 2014 წლის 7 ნოემბრის 2033 განკარგულების სტიქიის შედეგად სალიკვიდაციო ღონისძიებისათვის მანჯაეთის ადმინისტრაციული შენობის სახურავის აღდგენაზეა საუბარია იმპოვასურ თვიში და გადმოყვანა. სახანძრო სამაშველო სამსახურში არაფინანსური აქტივების და 24.999 ლარი. ესეც არის 2010 წლის 13 იანვრის ნომერ 40-ზე განკარგულებით სახანძრო სამსახურისათვის სპეცმანქანის შეძენასთან დაკავშირებული თანხა და მოყვება 2010 წლიდან. ეკონომიკურ საქმიანობაში ემატება 316.654 ლარი. მათ შორის სოფლის მხარდაჭერა პროგრამებიდან არის მოგვიანებული თანხები 99.309 ლარი. ესეც გავლილი გვაქვს თითოეულ სოფელზე და არის შესაბამისი ოფნები და ნაკურები არჩეულია საქართველოს. საქმენი კედლების აღდგენაზეა 12.154 ლარი. მათ შორის 2.000 ლარი საპროექტო სამუშაოებისთვის, 154 ლარი მთავრობის 2012 წლის 24 მაისის განკარგულებით არის ესეც მიზნობრივად. 10.000 ლარი არის საქართველოს მთავრობის 2014 წლის 7 ნოემბრის ისევ 2023 განკარგულებით ყაბლანის ქუჩაზე საქმენი კედლის აშენებისათვის. გზების რეაბილიტაციაზე მიდის 162.130 ლარი. მათ შორის 23.000 ლარი არის საპროექტო სამუშაოებისათვის საქართველოს მთავრობის 2014 წლის 13 იანვრის განკარგულებით 25.869 ლარი. საქართველოს მთავრობის 2012 წლის 27 ივნის განკარგულებით ნომერ 1453 სოფელ ხეითის და სოფელ ცხუკეთის გზების საპროექტო სარეაბილიტაციო საზედაოხლებო ხარჯებისათვის 14.962 ლარი. ესეც მოყვება 2012 წლიდან. საქართველოს მთავრობის 2013 წლის 4 აპრილის 311 განკარგულებით არის 67.299 ლარი გზების რეაბილიტაცია. საქართველოს მთავრობის 2014 წლის 7 ნოემბრის 2023 განკარგულებით 30.000 ლარი მიდის სტიქიის შედეგად სალიკვიდაციო ღონისძიებისათვის სოფელ ხრეიჩის საავტომობილო გზის აღდგენაზე და 2014 წლის 30 დეკემბრის 2540 განკარგულებით 1000 ლარი მეწყერის შედეგად დაზიანებული გზის შეკეთებაზე სოფელ ზედუაში შემოვა ჭალის უბანზე. საგზავნიშნების დამონტაჟების და მაგისტრალური მონიშნვითი სამუშაოების ნიმუში ემატება 30.300 ლარი. მათ შორის წასის მოსაცდებია ქონდა ესეც გასულწრებში 4.800 ლარი და ვიქტორის ხიბოგირის აღდგენაზეა 2.500 ლარი. და საქართველოს მთავრობის 2014 წლის 7 ნოემბრის 2023 განკარგულების სტიქიის შედეგად სალიკვიდაციო ღონისძიებისათვის 23.000 ლარი. ხიბოგირია ესა ხრეიჩში. ფათაცენის სალიკვიდაციო ღონისძიებისათვის არის ნარჩენი თანხა 2.835 ლარი. მთავრობის 2011 წლის 1 აპრილის 735 განკარგულებით. სკვერების რეაბილიტაციაზე არის გათვლილი 2.000 ლარი.
ყველა თანხა არის საპროექტო სამუშაოებისთვის განსაზღვრული და 3 არქივზე არის 1000 არის ესეთ საპროექტო სამუშაოები. საბინაო კომუნალურ მეურნეობაზე ემატება 3650 ლარი, აქაც ეს თანხა სოფელ ბერეთის სისხლის რეაბილიტაციასთან არის. ცნობილის თანხა არ დარჩენილი. გარემოს დაცვა 133,800 ლარია, დასუფთავების სპეცმანქანის შეძენასთან დაკავშირებული თანხა არის ეს. ოჯახი განსაზღვრულია უბრალოდ არ მეესწრო გასულ წელში და მდინარე წელში გადმოვიდა. განათლება ეს არის სოლანდელი აიტის გაერთიანებულ ბაღებზე მიმართული თანხა 92,100 ლარი, ასეც სარეაბილიტაციო სამუშაოებზე აქ არის რამდენიმე ბაღი და მათ შორის სოფლის ბაღიც როგორც მანდაეც. კულტურა, სპორტი, რელიგია 120,000 ლარი მიემართება ამ მიმართულებით. სახელმწიფო დრამატულ თეატრზე მიდის 70,000 ლარი. გამიმართეს ეს რომ საიუბილეო წელი აქვს თეატრს და სცენის მოწყობისთვის არის გათვლილი ეს თანხა. მეორე სიბზე კულტურის შემოქმედელი ცენტრი არის 50,000 ლარი აპარატურის შესაძენად. ეს ცნობილი პრობლემა არის ქერავდნენ ამ აპარატურას მონიზებებისთვის და ეხიდან დიდ თანხას აღგვირაბობაში და შემდგომში ალბათ პირიქით შეგრძნება გავაკეთებთ. მეცხრე არის სოციოლოგიურ უზრუნველყოფაზე მიდის 164,856 ლარი. აქ არის ჩამოშლილი მიმართულებები ავადმყოფთა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონეთა სოციალურ დაცვაზე მიდის 30,100 ლარი. ამ თანხაში 9,100 ლარი გადმოყოლილია, რომ ძალები დაშვებულია და არ არის რეალიზებული. დანარჩენი დაემატა. ოჯახების და ბავშვების სოციალური დაცვაზე მიდის 34,100 ლარი. აქაც 4,100 ძველი გადმოყოლილია, გადამოვალი და დანარჩენი ემატება. ტერიტორიული მთლიანობისთვის დამოუკიდებლად მებრძოლთა ოჯახებზე დახმარება 6,500 ლარი, აქაც 500 გარდამავალია. ომის ვეტერანის დაკრძალვის ხარჯია 250 ლარი, ესეც დავალიანების დაფარვა არის და ომის ვეტერანთა დახმარებაზე არის 55,400 ლარი. აქედან 1,400 ლარი გარდამავალი. დავალიანება. დევნილთა სოციალურ დაცვაზე მიდის 9,000 ლარი. სტიქიური უბედურების შედეგად მიყენებული ზიანის ხარჯი 23,823 ლარი, მათ შორის საქართველოს მთავრობის 2012 წლის 24 მაისის ნომერ 9 სამომრავლე განკარგულებით მიწისძვრის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის კომპენსაციის მისაცემად და მეწყერის შედეგად დაზიანებული ობიექტების აღსადგენად 15,400 ლარი. აქაც საქართველოს მთავრობის 2012 წლის 30 ივლისის სამომრავლე განკარგულებით. დაზიანებული ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებული ღონისძიებებისთვის არის გამოყოფილი კომპენსაცია სუზურყოფათო 8,423 ლარი, ესეც ნაშთია დარჩენილი ძველი მოყოლებული 2012 წლიდან. ამავდროულად საქართველოს პრეზიდენტის 2007 წლის 26 დეკემბრის 760 განკარგულებით რეგრესის პენსიონერებზე გადმოდის 5,693 ლარი, ესეც გარდამავალი დავალიანება არის. კომისია მიირჩევა მისა დადებითი დასკვნა გავიარეთ ბიუროზე და წარმოდგენილია თქვენს ვახტობაში. ითხოვთ ურავი გაქვს სამსახურში ხარჯი და ეს ვახტი შენახება რომ წყლის ფანტანების წყლის ფანტანების დავალიანების დასაფარავად არის 68,500 ლარი. ეს რამოდენიმე ხუთი ეს არის დამონტაჟი და როგორც ვაშრომს 2013 წლის მაისში და რა პერიოდში დაეხარჯა ერთი წუთია ახალ ბიუსარი ერთი ბიუსარი რა პერიოდში დაახარჯა 20 თვის გონია და 20 შოუ სამფანტა ერთია პოლიციასთან ერთია პიროსთან კინოსთან სალაკარად არის ერთი იყო გამოვიდა თუ მაგ ფანტანი მაგეთ ვახტებია ჩვენ 12 ფანტანი არის მუნიციპალიტეტის განახორციელება.
გინდა თითოეული პანდანების მისამართებდა. არის მოკლედ. აპრილის ქვეშ ეს ერთი სერვისი არის აქია ავტოსადგურის პანდანის ჩვენ ბალანსზე არის ერთხალეს და მეორე ხარეს არის და 12 პანდანი არის თემი ჭიათურის მასშტაბით განთავსებული. ახლა ეს ინფორმაცია არ მაქვს ამოღებული ამასგან შემიძლია რომ ვიცი რომ მიწვლებია დაკნებული და მაჩვენებელი ვარ იძულებული გადავიხავდეს დანაშაული ჯარებისა. მე რამინდა რომ ჩვენი ქალაქი სპეციფიკურად რელიეფურად განსხვავდება სხვა ბევრი ქალაქებისგან. რომ რელიეფს თავი დავანებოთ და სხვა რელიეფი გქონდეს, მაინც დაგიძულება ძალიან მაღალია ჩვენთან ქალაქში, ხო? ხანტალის წყალს ვსვავთ, ოჩაში გვაქვს ძალიან ნაკლები ბევრი ცდოქოს. მაგას პლუს ჩვენ აუცილებლად ალბათ მომავალში ყველა ეს ფანტანი უნდა ამუშავოთ, რომელიც არის ქალაქში და თუ არ არის კიდევ უნდა დავამატოთ. ეს რო გავაკეთოთ ჩვენ ვეურებ და ხალხი გადაგასახდით. მოსი გამოდის. ამას ვერ გაუძლებს. ძალიან საგზონი დახარჯება, ბიუჯეტი დააწუვა გიზეს. მე თხოვნით შემოდიოდა. რადგანაც ჩვენი ქალაქი ყველა ქალაქებისგან განსხვავებულია, რელიეფითაც, დაბინძურებითაც და პლუს ამას უფრო მეტი მოწყვა გვჭირდება ჩვენ და მორეწყვა გვჭირდება ქუჩების, იცით რომ არგენიც მანქანები და ფერი აზუშვება და ბევრი წყალი უნდა დავხარჯოთ ამისათვის, ხო? წინადადებით შემოდიოდა რომ ერთობლივად ალბათ საკრებულომაც, გამგეობამაც და ჩვენმა დეპუტატებმა ვიმართოთ მარიგებლებულ კომისიას წინადადებით და დავასაბუთოთ ეს სხვისგან რატო გავსხვავდება ჩვენ და ვთხოვოთ რომ ამის ტარიფი იქნება შეგვიცვალოს გამონაკლისის სახით. ხო, მაგრამ ალბათ დაგვეწევა ძალიან ისეზე და ცოდვა იქნება ქალაქის ბიუჯეტი და აშ ვერ ამუშავებ. წინადადებით შემოდიოდა. ბოლოსადო წელი დავასაბუთოთ წელში, გავუმართოთ წელი კარგად, რატო ვითხოვთ ამას და ვთხოვოთ ცადოთ სტაბელის მონახებია. და მეცადოთ. იგივე დამიჭერთ არის. რატომ მივხვდით იმას ამ ფულს? რატო შეიძლება? იმიტომ რომ ეს ფანტანები აი თქვა ერთეული ცენტრალური მაგისტრალზე რამდენიმე დანარჩენი და ასარსებობს შეადოლა მოდის თვითდინები და მოდის სულ. რატო აღარ სოჩი გიმაზე გამაგებია? რატომ მივხვდით? ის სოჩი აი პოლიციაში ის სოჩი წყლის ნაკადს აღრიცხავს დენს კი არა. გასაგებია მაგას უკვე შემოყარებოდ ეს წყალი რომელიც მოდის თვითდინები მოსახლეობა ის დახარჯვისია ის მას მოსახლეობას თვითდინები შებრუნდა რეჟიმის იმედა ის წყალი არის სხვა იგივე წყალია და მოდის წყალი იგივე წყალია Complicated salad, to swallow არ მუშაობს ბიუჯეტი, ამის სხვა რასაკეთს უნდა იყოს ამაზე უფრო მეტი და პრიორიტეტი. რატო არ იხილავს, როცა ბიუჯეტში ცვლილებები შეძენდეს, სხვა კომისია, გარდა საფინანსო კომისიის ამას, სხვა კომისია რატო არ იხილავს? რატო არ არის ამაზე მუშაობა? ჩვენ გუშინ გქონდა კომისია და რატო არ შეიძლებოდა შემოსულიყო ეს საკითხი? კი არ უნდა შემოსულიყოს, აუცილებელია, რომ ეს და რა იხილოს ყველა კომისია და ფრაქცია, მე ასე მგონია და ასე ხედავ ამ საკითხს. აკროვა და რა ჩართული პირველად უსმენთ ახლა რა სულევებს ეხება და უსმენთ ამას სულ რაღაც 10 წუთში და 10 წუთში როგორ შეიძლება ადამიანმა ითქვას რა უნდა შეიტანოს სულება რა უნდა დაეთანხმოს ასე უნდა დაეთანხმოს როცა ეს ასება კომისიაზე ამის დაახლოებით 30 დაუთოვ არა მაგრამ მე რა შეიძლება გავაკეთე საკითხი მაგრამ ტექნიკურად არის გლობალურად რა თქმა უნდა მაინც ვერ გავაკეთე ის რაზე კომისიის ასება ის ბიუჯეტს როცა ვიხილავ ჩვენ ბევრი საკითხია მოცემულობა აქვს სხვადასხვა დარგების მიხედვით ხო კომისია შექმნილია დარგების მიხედვით ამიტომ ასე უნდა და კარგი იქნება პრაქტიკაში უფრო კარგად განიხილოს იბატონო ყველა კომისია განიხილოს და ყველა ფრაქცია განიხილოს ყველა კომისია განიხილოს და ბოლოს განიხილოს საფინანსო კომისია იქ შენიშვნების გათვალისწინებით გაციგნა მაგას ასე აჯობს მუშაობისთვის არაფერი არ არის საკრებულოს ბოლოსობა იყო მაინც ბიუჯეტთან დაკავშირებით. და მე ვაუწყო კომისია. ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით.
ბიუჯეტზე რა თუ არ იმუშავა კომისიის ფორმა საკრებულოს გაუჭიროს თავი როგორც მე ამას ბევრი აქის შესაძლოა პირველი ვინ სამეურნეო კომისიაში შემუშავა კი ბატონო და ყველა კომისიაში ფორმირდები და კომუნიკაციურ სხვადასხვა მედიუსაც თქვა რა არის საკითხი თქვა ინფრასტრუქტურული ნებისმიერ საკითხს რაღაც ანალიზი ან კი ბატონო სადაუზენო არ არის სადაც რაღაც არ მოხდება არ არის პრობლემა ბიუჯეტი როცა შემოგვიყვება ყველა კომისიას ფაქტებს გადავცეთ რომ უნდა ელექტრონული ვერსიით უნდა ამოვიწყოთ და კი ბატონო ვიტყოდი იმას რომ წარმოვა საბიუჯეტო კომისიაში განსახილველი ინფრასტრუქტურული პროექტების საკითხი ცალკე თუ შეიძლება რომ იქ წარმოგვიდგინო მოიწოდოს ჩვენ კომისიას ჩვენი კომისია ამას განსაზღვროს მოუწოდა ინფრასტრუქტურის სამსახურს ძალიან ძნელია ბიუჯეტი გავშალოთ ინფორმაცია რაც ეს ინფორმაცია რაც ამოტანილი ფურცლები რასაც გავდივართ ეხლა ეს ითვლება ელექტრონული ვერსიით საკანონმდებლო მასალაზე რასაც კანონი ავალდებულებს მუნიციპალიტეტის გამგეობასთან. შესაბამისად არიან საკრებულოსში ჩართულები ის უფლებამოსილი პირები, ვინაც ეს უნდა გაიხილოს. თუ მათ შორის არის ადმინისტრაციის სამსახურის უფროსი, თუ რომელიმე კონკრეტულ ბიუჯეტთან კითხვა გექნებათ, ეს ელექტრონულად კიდევაც არ მოგაწოდოთ ადმინისტრაციის სამსახურის უფროსმა ელექტრონულ ვერსიით შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გადაამოწმოთ. თუ ამის კონკრეტული რომელიმეზე ინფორმაცია გექნებათ, ხელმისაწვდომი არის ელექტრონულად ამოწმოთ არის ხელმისაწვდომი ხელზე ამოტანილი დაბეჭდილი უკვე ისიც და რა ვიცი თუ რამე ამის პრობლემას ხედავთ და გინდა რაიმე საკითხი რომ მოგაწოდოთ ნებისმიერი მითხარი და რაზედაც ლაპარაკობთ ეს არის სუფთა შინი საკრებულოს ეს გამგეობა არაფერ შუაში არ არის არა უბრალოდ ინფორმირებული არ შეიძლება კომისია ორჯერ სამეურნეო საბიუჯეტო შეშეძლებს საკრებულოს კომისიასთან მარტო აკმოვისმინოს სესიაზე რო შეიძლება ალბათ უბრალოდ პირველად უსვენს ახლა სამწევას მე და თორცელოს მიღებულია მადლობთ არიქელი შეკითხვები ავაკეთებ ეს უხარ თანახმად ჩვენები შეგიძლიათ წარმოგვიდგენთ ფოტო ხელსარებით დავადასტუროთ იგი მადლობა ბატონო მესამე საკითხიც მესამე საკითხი ამომდინარეობს მეორე საკითხიდან დაცულებით ჩვენ შეგვაქვს ბიუჯეტში იმის შესაბამისად შესყიდვების გეგმაშიც არის ახოს შესრულებული გამომდინარეა ავაკეთებ პრაქტიკულად უჭერ ხალხს მეოთხე საკითხი სიათულის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და სოციალური დახმარების გაცემისა და მიღების წესის დამტკიცების პროექტებად დახმარებები დახმარების მუქით ეს შეიცვალა ჩვენს ვიდეოს და ჩაშლილი არის ამ მუხში მედიკამენტების დონორობა და სამკურნალო საოპერაციო ხარჯების დაფინანსება და ჰემოდიალიზის პროგრამა ესწავლა მუშაობს ეს პროგრამით მესამე ეს არის. ეს არის ინფრასტრუქტურა რაც არის ამ პროექტში. მედიკამენტების მომარაგებაში აიგულისხმება. მედიკამენტების მომარაგებაში აიგულისხმება. ჩვენ მედიკამენტებს უშუალოდ შემოტანას არ ვაკეთებთ აპტიაკთან თანამშრომლობის ნებისმიერ აპტიაკთან და არის უნდა ჩვენ მოქალაქეს თქვათ ერთ-ერთ აპტიაკში მივიდეს. ჩვეულებრივად წარმოადგენს ფორმა ნომერ 100, ფორმა ნომერ 2 და ფორმა ნომერ 3 ესენი არის ეცების ფორმები, სადაც აღიარებენ თქვენ 100 წარმოადგენს ჩვენ მუნიციპალიტეტში ფორმა ნომერ 100 და ხარჯდათვის წინასწარ ხარჯდათვის დოკუმენტს, რომელიც გაცემს აპტიაკი.
ინვოის რა, რამდენი სამალი გამოდები ჩაიწყება. გაცემს იმას, რომ რამდენი არის ესწავლები? ინვოისი და ინვოისი. ფარგლებში. ეს მაინტერესებდა რამდენი არის ფარგლებში. ამას გადადის იმის შემდეგ, ალბათ როცა თქვენ საგარანტიო ჟადებს წინასწარ. ყველა აქტივებთან არის უფრო გამახვილებული ყურადღება გვაქვს, ვისაც აქვს ქსელური მარკეტინგი, იმიტომ რომ რაღაც ამალი შეიძლება არ კონდეს სპეციალური აქტივებებს და იმათ მეტი შესაძლებლობა აქვს ქსელური მარკეტინგის კონე. ამიტომ მიმოწვდეთ ყველა წამალზე ხელი. დროში ანდეში გაიცედება. მოიდა დღეს გაჭირებული ადამიანი, წამის მერე წამალობდა. რამდენ ხანში შეუძლია მას? წამალი აიკავოს ხელში. კომისია შედგება დღეში სამჯერ მაინც. კომისიის მიხედვით გაცემდეს ყველაფერი. მაგრამ ამოდენია დღეში. ეს არის საერთოდ პრაქტიკაში და ნებგირი თუ ჩვენ ნერვა პირდაპირ არის პრაქტიკაში და აგერ წარმოგიდგენთ თუ რეცეპტია ადამიანს ხელზე და ჩირს და ერთი სიტყვით, აი, როგორი მიმართულება არის. იმოი სოციალურიზმის ის იდულობს იმას და შეგაქვს უკვე დავალება აფთიაში იმას და შეგადავთ მე 10 დღეს მერე. უფრო გამარტივებული შედეგი. დავაცალოთ, ჩავდეთ და მე დავსვათ კითხვა, თუ დავხერხული მაშინ ხარ, მოსწავლეს ამ დავასვათ. პაციენტებს რომელსაც გუდება ჭირდება სამარი. გადავიდები და წვალზე რა თქმა უნდა, რა აწექნება. აი, ამიშულობა, სამარსუხი ადამიანს კურს მიცემ. ნუ, მაინც ეს საქმე ასე გამოდის და პრობლემა იქნება. ახლა დამჭე ერთი პრობლემა. თქვათ, არიან ოჯახები, ძალიან გაჭირებული, არაფერი არ ქივა წამალი არ და მაგრამ ისე არის სოციალურად ზაგაჭირებული. აი, ამ შემთხვევაში რო ხოთ ეჯერა და ხოლმე რა ხომ. მაგ შემთხვევაში ჩვენ არ დავდევრები, დავაცალ, დავაბოლო და ხაშად. მივალი არ ვასწრებ რა. ბენეფიციარები ამათან დაკავშირებით არის 100,000 სარეიდენტო სოციალური და 100,000 ქვემოთ. იმიტომ რომ 100,000-მდე ყველა ხდება მაშინ შესაძლებელი ხდება ციფრული დაავადებული ადამიანების ხდებიან ყველა ხდება აბსოლუტურად ამ სარეიდენტო გულაში. ასე რომ ისინი ჩვეულებრივად მიიღებენ ამ დაფარებას. მეორე არის სამკურნალო და საოპერაციო ხარჯების დაფინანსება. იგივე პრინციპით დღესდღეობით უკვე მოქმედებს საავადმყოფო ჯანდაცვის პროგრამა, ის განსაკუთრებით დაფინანსებს მოზოლობიებს 100%, 70%, 80%. ასე რომ დანარჩენი 20%-დან 30% ბენეფიციარის გადასახდელია, აი ამ თანხას დაუფინანსებ გარკვეული პროცედური თანადაფინანსებით. პროცენტობაზე საუბარი, ესე იგი ლაბორატორიული ინსტრუმენტალური და მათ შორის მაღალტექნოლოგიური კვლევები. აქ არის კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე საუბარი, ეს მოხდება 1000 ლარის ფარგლებში, ანუ არაუმეტეს 500 ლარისა 50%-იან თანადაფინანსება. 1000 ლარის ფარგლებში 50% გამოდის მაქსიმალურად 500 ლარის, არაუმეტეს 500 ლარის. ეს არის მასშტაბური ბიუჯეტი ხაინენი არა გვაქვს, თქვათ 100% დაუფინანსო. შეეხება სამკურნალო და საოპერაციო ხარჯებს. აქ არ არის განსაკუთრებული მაქსიმალური თანხა გვაქვს შეგვიძლია მთლიანად 30%-იან განსაკუთრება იმ თანხისა, რომელიც გადასახდელია აქვს ბენეფიციას პაციენტს. ეს პროგრამა იგივე პრინციპით არის. წარმოადგენს ბენეფიციარი შესაბამის საავადმყოფოს ფინანსად ინვოის და აღნიშნულ ფონდებს გააჩნდება ესა თუ ის მანიპულაცია თუ სამეცნიერო მოსახლეობა ასევე ფორმალური რას ასევე წარმოადგენს დაბილადობის მოწყობას და განსაცდელება დაფინანსების თაობას. ჩვენმა კომისია განიხილავს თავისთავად გასცემს საგარანტიო წერილს კომისიის ოფლი სარგებლობა გამგებლებს როგორც სარეკომენდაციო დოკუმენტი და ნამზადებელი მოაწერს ხელს საგარანტიო წერილზე, რომელსაც აღნიშნავს მერე ბენეფიციარი შესაბამის საავადმყოფოში. და საავადმყოფოს შესრულების შემდეგ, როცა საავადმყოფოს შესრულება მოვა უკვე ამათ სამედიცინო მოსახურებისა,
უკვე ხდება დაფინანსება ანგარიშვალების საავადმყოფოს ან სამედიცინო სექტორის ანგარიშს. ამ სქემით იქნება ეს. ეს როგორ მოსახულება თუ სამფარგო საგარანტიო ზერის ვარ. დამეცინოთ ყველაზე მეტი, აი რაც შემოდის თავშეჩვეჩ შეფასება სოციალურ კომისიაში არის თანადაფინანსება სიტყვა. აქტიურად არის სოციალურ დაუცოს ფინანსება 100%-ით არის ესეთი ოპერაციები და საერთოდ არის ოპერაციები საერთოდ ძალიან ამოკლი ყვა 260.000. ეს ძირითადად არის ჩვენთან საბილორო პროგრამა და ამის არის რომ იმას უბრალოდ დაიწყო ეს ახალი პროგრამა საყოველთაო დაზვერვის ოპერაციების ჩატარება მოხდება სანაცვლოდ ამის აღნიშნა უბრალოდ შეუძლებელია რომ რაოდენობით იქნება მაგრამ დაახლოებით მომართვიანობის შესაბამისად წინასწარ მიმართებაში დაახლოებით გამოგიყვანებს ნახა სავარაუდოდ უნდა გვეცოს. ინფორმირებული არის შეიძლება მოსახლეობა უფრო მეტი იქნება მომართვიანობა. ესეთი დაფინანსება ახალებას ეხება უფრო მეტი იქნება. ინფორმირებული არის მოსახლეობა. ერთი წელი ბოდის გიხით გამგებელს უნდა ჩათო დაფინანსება უწევდა. ანუ ჩვენი მთავარი ამბობსანა რა იყო და რა გადაწყვიტა ის რომ სოციალურ პაკეტს შესრულება ცვლილება. ეჯერა დახმარებებით მოკლე რომელიც არსებობდა. ბატონო ინო უკვე გარკვეულ კონტინგენტის ადამიანებისთვის რა თქმა უნდა ეს აუცილებელი ხდება და მთლიანობაში მისი ამოღება შეუძლებელია. შეიძლება ვიღაცა ჩართული პრობლემა არ აქვს, მაგრამ ვიღაცა უშევარია, ასპეცია გაცილ პაციენტებს შესაბამისად დახმარება ჭირდება. მაგრამ მთავარი რა იყო? ეჯერადი დახმარებები რომლებიც არსებობდა მედიკამენტები ჭირდებოდა, ოპერაციები ჭირდებოდა, კვლევები ჭირდებოდა. ველა ამ კატეგორიის ადამიანებზე გაიცემოდა ეჯერადი დახმარებისათვის მაქსიმუმ 300,000 კრონით. მაგრამ მიზნობრიობა ამის შესაბამისად იყო ბევრჯერ უზუსტო. შეიძლება მოეთხოვა გარკვეული თანხა ადამიანს, მაგრამ არ ეკიდა არ წამალი, არ კვლევა დაჭირებოდა, შეიძლება ვიღაცა წაიღო და რაღაც პარაგრაფს ექნა. ამიტომ იტო ჩაიშალე ახლა ეს. მედიკამენტები ჭირდება მოქალაქეს. 100 ლარის ლიმიტით შეუძლებთ ამ მედიკამენტებს გარკვეული დოკუმენტაციის საფუძველზე. კვლევები ჭირდება რაც საყოველთაო ჯანდაცვის იქით არის და მაქსიმუმი პაკეტი რაც არის ახლა მონოგრაფია 1000 ლარის დიდებულების, ამაზე მეტი კვლევები ფაქტიურად აღარ არსებობს დღეს, ფაქტიურად 50% 500 ლარს დაუფინანსებს. ოპერაციები ჭირდება, გეგმიურ ოპერაციებზე აქვს საუბარი. 10,000-იანი ოპერაცია რომ ავიღოთ მაგალითად, ხო? 7,000 ლარს ფინანსებს სახელმწიფო. 3,000 ლარი შეება თვითონ მოქალაქის გადასახადად. ამ 3,000 ლარში შევდივართ 30%. უკვე სადღაც 900 ლარი. თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა უკვე ლიმიტები ფაქტიურად გაიზარდა. დახმარების მიზნობრიობაც მიეც ამას და პლუს კიდე თვითონ ლიმიტებიც გაიზარდა. 300 ლარზე მე ვერცეთ ვარიანტი ჩვენ ვერ ვაძლევთ და ეხლა უკვე 900 15,000-იან ოპერაციაზე 1500 ლარი შეგვიძლია დავეხმაროთ. კვლევები პლუს კიდე რომელიც არის ფაქტიურად 1000 ლარიან მაქსიმალურად დაჭირეს 500 ლარს ვეხმაროთ. მე ვფიქრობ და დამეწუნებით ამაში მიზნობრიობა და მიზანმიმართულება ამის უფრო კარგად არის ახლა ჩამოყალიბებული და შესაბამისად რომ ადამიანების მოთხოვნა რომ ჭირდება მედიკამენტი ან კვლევა ჭირდება რაღაცა ამას უკვე ჩვენ ფაქტიურად გავაკონტროლებთ. აღარ იქნება ესე რომ ვიღაცამ წაიღო ეს ფული არამიზნობრივი დახარჯა და ეფექტურად იქნება. ის კატეგორიის ადამიანებისთვის კარგი იქნება და პლუს ამას ახლა რა თქმა უნდა ამ ბიუჯეტი გაზარდა მთლიანობაში. სადღაც უკვე 800,000 ავიდა. გავორმაგდა სოციალური პაკეტი, მაგრამ ჯობია მეტად დავიხარჯო. მისი მიზნობრიობაც უკეთესად იყოს განსაზღვრული და ეფექტიც ამას უფრო მეტად კონდეს მოქალაქეებისთვის. ვიდრე რა 50-100 ლარი 200 ლარი მეც და იმათ აქტიურად ეროთაშევიდა. ვეთახმებით. მადლობა. გამოხლებით. რაც შეიძლება კატეგორია მაგას არის. არის რაღაც კატეგორია ჩატარებული და ის გაუკეთებელ კატეგორიად ეჭიჭილება თუ არა. ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ ესეთი მოკლე თავისთავად, მაგრამ დავაკონკრეტეთ ამ კაცად განსაზღვრეთ ის კატეგორიები, რომელსაც ვიერთმადებით ერთჯერად.
არ ყო განსაზღვრულია ეს კატეგორიები განსაზღვრულია მარტოფელები რომელიც ხალხ არასრულოვანი შვილი ან შვილები მარტოფელა პირები უსახლკარო ოჯახები მიიღო საკმაოდ უსახლკარო ოჯახები არ წამალი არ უნდა აღიარა ზოგი შვილი ცხოვრობები ისინი ქირას ვერ იხდის და ამიტომ ამაში დავსწრებათ შეიძლება მივეხმაროს და უკიდურესად შეძლებებული ოჯახი და ამათ ყველაფერს უბრალოდ დავუთავთ თვითონ წარმომადგენელი ის ხო ვინც გამგებლის საკაროები მარტივაში მაქსიმალური თანხა რამდენი მაქსიმალური თანხა არის 300 ლარი მაგრამ დაერქვა თავისთავად იმიტომ რომ მარტოფელა დედებს როგორც ასეთი სტატუსი არ აქვს ას მარტოფელა პირებს არ აქვს სტატუსი სოციალური კანონმდებლობიდან გამომდინარე და არც უკიდურესად შეჯიბრებულებს რა თქმა უნდა იმ გაგებით რაც ამ მუხში წერია როგორც ასეთი სტატუსი არის ამიტომ მოვითხოვთ თითოეული გამგებლის წარმომადგენლისგან ქალაქი იქნებდეს შესაბამისად სოფლის წარმომადგენელი მოკლების არც და მე პირადად ვიტყვი და მივესალმები ამ პროექტს. თავარი ერთი რამე იქნება, რომ ოპერატიულად მოახდინოს ხოლმე რომ ბევრი სიარული გადაჭდეს ბენეფიციარს აქციარული და ერთი შეკითხვა მექნება კიდე ამ პაკეტში თუ არის თუ ამ პაკეტის გარეთ არის ის ყველა დაბადებული ბავშვი რომ სოციალური პაკეტი ზუსტია რა პრობლემა რომელიც ბიუჯეტის 8.4% შეადგენს მთლიანი სოციალური ამაში შედის 8.4%-ია ამით რო დამტკიცდება ერთ შეკითხვა მექნება კიდევ რამე მრავალშვილიანებზე მოხდადებზე დახმარების კაცების ეს ხონდა მაგერი არის სოციალური სამსახური იქიდანაც ხوارდებულობენ დაფინანსებას თუ არა საფრთხეში მარტოხელა დედები მაგალითად და ეს მცირე ზღვარი შვილები მარტოხელა დედები როგორც ასეთი არ არის განსაზღვრული ან ერთ-ერთი მშობელი ან ორი მშობელი არ ისინი რეგულარული პენსიას იმას სტატუსი აქვს მარტოხელა დედა როგორც ეს სტატუსი განსაზღვრული არ არის როგორც ასეთი მარტოხელა დედის სტატუსი განსაზღვრულია მარტოხელა დედა შეიძლება მოკლების არხის შესაბამისად აი ის დაინგრა თქვა ოჯახი ხო და აჩა მარტო ეს და კაცი მანეც და დედა მაიღო თავის თავზე შვილების აროს და შეიძლება აღეჭა თავის თავზე არ საერთოდ პაკეტი იყო და დაუჯერდა მურჩი დაამთავრე? მანდ თქვენ სამ გამგებლობას ყველა თანახმობა შემდეგი საკითხი თეატრის მუნიციპალიტეტის ქონების პრივატიზების საგრებულობისა და მარშვის სრულებით გადაცემის საწესის საპრივატიზებო საფასურის, ქირის საფასურის, ქირის საწესის საფასურის განსაზღვრისა და ანგარიშსწორების წესის დამტკიცება. ხო ბატონო. საქართველოს მთავრობა 2015 წლის ნომერებს სამუზამეცდა პირილება მუნიციპალიტეტის ქონების პრივატიზების საგრებულობის და მარშვის სრულების გადაცემის საწესი საპრივატიზებო საფასურის, ქირის საფასურის, ქირის საწესი საფასურის განსაზღვრისა და ანგარიშსწორების წესების დამტკიცების შესახებ. როგორც ვიხარით, ეს მიიღო მთავრობის დაპირილება არის. ირაკლი ზარიბაშვილის პრემიერ-მინისტრის წესს, ხოლო საქართველოს ორგანოების კანონის ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის 175 თეატრის მუნიციპალიტეტის სამშობლოების აღშენების ორგანოების კანონთა შეფასების მიზნით განიხილა წარმოგიდგენა მუნიციპალიტეტის შესაბამისების წესები კომისია მიუჯერა ამ საკითხთან დაკავშირებით საქმე შეეხება აუქციონების მოწყობას პრივატიზების აუქციონების მოწყობას ეს არის როგორც ელექტრონული ასევე საჯარო და განათები რომლებიც წარმოქმნილი იყო წარმოქმნილია დღესაც და ფაქტობრივად ამ განათებაში და განცხადებებში
რომელიც ჩვენ ახლა გავაცნობთ მაინც რა არის ეს დანათები, წარმოქმნილია ასე ვთქვათ ფორმით. ეს არის აუქციონში გამარჯვების დამადასტურებელი ოთმი. პირობითი განსხვავებელია აუქციონში გამარჯვების დამადასტურებელი ოთმი, უძრავი ქონების საკუთრებაში დამადასტურებელი მოთხოვა, ქონების მისის ნაკვეთის საკუთრებაში დამადასტურებელი მოთხოვა, აუქციონში მონაწილეობის სურვილთა განცხადების ფორმა, პირობით გამოცხადებულ აუქციონში მონაწილეობის სურვილთა განცხადების ფორმა, ქონების სარგებლობის უფლების გადაცემის აუქციონში მონაწილეობის სურვილის განცხადების ფორმა, აუქციონში დამარცხებულ მონაწილის განცხადების ფორმა bez დაბრუნების მოთხოვნის შესახებ, აუქციონის მონაწილეთა რეგისტრაციის ჟურნალი, საგრეგულოს უფლებით ქონების გადაცემის აუქციონში მონაწილეთა რეგისტრაციის ჟურნალი. აღნიშნული დადგენილების მასალები წარმოდგენილია ჩვენ გავაცნობთ კომისიას. ვისაუბრეთ, კომისიამ მიიღო დადებითი გადაწყვეტილება ვეთანხმდით სწავლობის 635 გადაწყვეტილებასთან. მივიღეთ დადებითი გადაწყვეტილება გამოყო განსაკუთრებულად. Allora, che cosa era? La volta che მე ვფიქრობ ჩვენ აიგოთ ვერ გავცილდებით მე საერთოდ თქვენ უნდა იყოს შეგუცნებით ეს არის მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქონების სხვა დანიშნულების გამოყენების თავობაზე თანხმობის მიცემა საქმე ეხება სოფელ ეთერში მდებარე შენობა-ნაგებობას რომელიც განმარტებით ბარეთში გამგეობა მოგვაწოდა რომ ვინაიდან ბიუჯეტში არ არსებობს სახსრები არსებული შენობების რეკონსტრუქციისა და ამ შენობებისათვის ხოლო სოფელს ჰქონდა თხოვნა აღნიშნული შენობა-ნაგებობა გამოყენებული ყოფილიყო სარიტუალო დარბაზად, ხოლო თანხები გამოყოფილიყო სოფლის პროგრამიდან აშენებულიყო და გაკეთებულიყო. კომისიამ განიხილა აღნიშნული საკითხი და დავეთანხმდით ერთმანეთს, რომ ვინაიდან არსებობს სოფლის პროგრამიდან არსებული შენობის სარეაბილიტაციო თანხები გამოყენებული იქნას სოფლის მოსახლეობის მოთხოვნის შესაბამისად. გადაწყვეტილება მივიღეთ, ხოლმე ესე გაიკვირება სოფლებში პირველი მოთხოვნა არის სარიტუალო დარბაზი ხდება არაჩერდი შემდეგი საკითხი ბატონო მახარ და მეშვიდე საკითხი შეიძლება პროგრამოს გადავიღე არსებული მოძრავი ქონების იმერეთის სახელმწიფო გუბერნატორის ადმინისტრაციისათვის უსაფრთხო თხოვების ფორმის გადაცემის განხილვის შესახებ. არის შემდეგი საკითხი გამგეობაში შემოვიდა წერილი სახელმწიფო თქმულებულის აპარატიდან ქონების უსასყიდო ფორმის თხოვებასთან დაკავშირებით ეს არის მოძრავი შემადგენლობა ავტომობილი ეხება საქმე ეს არ უნდა წერილზე სახელმწიფო რომელიც CBC 213 კომისია მიუძღვნა საკუთრებთან დაკავშირებით და მანქანის თხოვებასთან დაკავშირებით უსასყიდო თხოვებასთან დაკავშირებით იყო დადებითი გადაწყვეტილება. ვატყობთ ამას უჭირს აჩვენებს. საკითხი დაკავშირებული ესე იგი ნორმალი შეგვიძლია. ხო, კი, ვადაზე. ესე იგი ახმოვას ვაძლევ საკრებულო ბიუროზე დაიშვეს საკითხი და ბიუროზე დასკვნაში შევიდა ასე ვთქვათ შენიშნა რომ ხელშეკრულების წარმოქმნის დროს როცა დაიდება მათ შორის უსასყიდო ფორმის გაცემასთან დაკავშირებით იყოს მითითებული ვადა
და აქაც იქნება მაქსიმუმი არსებობის ვადიფა. როგორც გათხოვეთ, ინფორმით დამგვიგვნა. პროექტი არსებობის ვადიფ მეაქ გუბერნიას. აი ვახო და რაღაც უნდა დაბარაკო დავაყენე კეჭისაზე გულა ხაღადა შეიძლება ნუ შემოვიდა წინაზე მექსიკას განიცადა დავაყენე ხენცხაი შემზაკითხე ეს საკითხი არა ეს საკითხი სადამ 2017 წლამდეა რისი გუბერნატორის ადმინისტრაციის არსებობის ვადიფა. ჩვენ დასმაში ვინი შენიშნება აი ორი წელი რო წერია კანონში სხვა რაღაცას ეხება და არა ამ ხმებაზე გუბერნიის სამსახური და მომდება არა მნიშვნელობაში შეიძინა ფორდის ტიპის სპეციალური ხანა სამი და ამ განკარგულობაში ასევე იწერია რომ არსებობის მოდელი ნამდვილად მანქანა ამას მოდელი აღარ ხარივა ამას კიდევ უნდა დავამოწმოთ კომისია დაეჯობა გადაწყვეტილებას პროგრამასთან დაკავშირებით დიდი მადლობა იმედია წინამორბედი არ წავართ შემდეგი საკითხი თეატრის მუნიციპალიტეტის ორგანოების 2014 საქმიანობის დამოუკიდებელი აუდიტის ჩატარება. ხო, ბატონო, მიზანს. თეატრის მუნიციპალიტეტის საკრებულოს აპარატიდან შემოსულია განკარგულების პროექტი თეატრის მუნიციპალიტეტის ორგანოების 2014 წლის საქმიანობის დამოუკიდებელი აუდიტის ჩატარების შესახებ და არის შესაბამისი განმარტებით არა. განკარგულების პროექტის ავტორია საკრებულოს აპარატი, განკარგულების პროექტის ინიციატორია საკრებულოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს 11 წევრი. განკარგულების მიღების მიზანია დამოუკიდებელი აუდიტის მიერ მოქმედი კანონმდებლობით დადგენილი წესით თეატრის მუნიციპალიტეტის ორგანოების 2014 წლის საქმიანობის დამოუკიდებელი აუდიტის ჩატარების სამუშაო საანგარიშო წლის საფინანსო სახსრების გამოყენების კანონიერების მიზანშეწონებების და ეფექტურობის დადგენისათვის. აუდიტის ჩატარება უნდა დამთავრდეს 2014 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის დამტკიცებამდე, რაც საშუალებას მისცემს საკრებულოში შეადაროს დამოუკიდებელი აუდიტორისა და გამგეობის მიერ წარმოდგენილი ანგარიშები. ეს დამატებით სახსრების გამოყოფას ასაჭიროებს, რადგან აუდიტის 2015 წლის ბიუჯეტში არის ამ შესახები გამოყოფილი. კომისია ეთანხმება წარმოდგენილ განკარგულების პროექტს. გვაქვს მეკითხები? ალბათ. შემდეგი საკითხი. იგივე საკრებულოს აპარატიდან შემოსულია განკარგულების პროექტი. პირადი განცხადების საფუძველზე საკრებულოს წევრი რამაზ ჩუჩკირიძე გათავისუფლდა თეატრის მუნიციპალიტეტის ფიზიკური და კერძო სამართლის იურიდიული პირების
ფლობელობაში არსებული ვიცის საკუთრების უფლების აღიარებაზე უფლებამოსილი კომისიის თავმჯდომარეობით. ამ მუხლის პირველი პუნქტით ძალაში შევიდეს 2015 წლის 10 ივნისიდან და დამტკიცდა ჭიათურის მუნიციპალიტეტის ფიზიკურ და კერძო სამართლის იურიდიულ პირების უფლებაში არსებული მიწის ნაკლებზე საკუთრების უფლების აღიარებაზე უფლებამოსილი კომისია შემდეგი შემადგენლობებით: ირაკლი მერვანიშვილი, ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი, კომისიის თავმჯდომარე; გულზარ ჯაფარიძე, ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს იურიდიულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე, კომისიის თავმჯდომარის მოადგილე; ზაზა ჯოხაძე, ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი, კომისიის მდივანი; ზვიადი პაპიძე, ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის, ეკონომიკური განვითარების, სტატისტიკისა და მუნიციპალიტეტის ქონების მართვის სამსახურის წამყვანი სპეციალისტი, დროებით მოვალე შემსრულებელი; არჩილ ბაქრაძე, სივრცის მოწყობის არქიტექტურისა და მშენებლობის სამსახურის მთავარი სპეციალისტის, დროებით მოვალე შემსრულებელი, კომისიის წევრი; დავით მიწაძე, ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამსახურის მთავარი სპეციალისტის, დროებით მოვალე შემსრულებელი, კომისიის წევრი; თავთავ ობოლაძე, სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელი, კომისიის წევრი. მიუხედავად ბევრი დისკუსიებისა, მე შემეძლია თავმა თქვა და ნამდვილად შემეძლია აღვნიშნო ის, რომ მე ჩინაგან აქ რაღაც კმაყოფილების ცნობა მეუფლება, იქიდან გამომდინარე, რომ 2015 წლის ბიუჯეტი მართლაც ჩამოყალიბდა ძალიან ბევრი ფიქრი, მსჯელობის, დისკუსიის შემდგომ, განსაკუთრებით რომელიც მინდა აღვნიშნო, ეს არის სოციალურ პაკეტში ცვლილებების შეტანა, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ ახლა ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, რაც ხდებოდა ჩვენს რაიონში და მოქალაქეების დახმარების კუთხით, სოციალური დახმარების კუთხით, ის რაც ეჯერადი დახმარებების პუნქტი არსებობდა, ეს რა თქმა უნდა შემცირებული მაქსიმალურად, ვინაიდან მისი მიზნობრიობა ჩათვალეთ საჭირო რომ არ ხდებოდა ისე რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის ამ კუთხით დახმარება ეფექტური ყოფილიყო, ამიტომ მე ჩაიშალა მუხლობრივად და ეს იქნება რა თქმა უნდა უფრო ეფექტური. ანუ რაც გულისხმობს ეს, გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მოქალაქეებს, ვისაც დაჭირდება გარკვეული ლიმიტის მედიკამენტები დავეხმარებით იმ კვლევებში, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის გარეთ არსებობს კიდევ და რომელსაც სახელმწიფო არ აფინანსებს, დავეხმარებით გეგმიური ოპერაციები, რომელიც 70%-ით ფინანსდება საყოველთაო ჯანდაცვით და იმ 30%-ში გარკვეული პროცენტული მაჩვენებლებით ჩვენ შეევალთ და დავეხმარებით ჩვენს მოქალაქეებს და ამას დაემატება კიდევ ის ძველი არსებული პუნქტები, მრავალშვილიანების, შვილად შეძენის და რა თქმა უნდა კიდევ მარჩენალ დაკარგულებს ადამიანებზე და ჰემოდიალიზზე მყოფი პიროვნებები, რომლებიც არიან და მთლიანობაში ეს სოციალური პაკეტი შემეძლია თქვა, რომ გაორმაგდა უკვე მთლიანი ბიუჯეტის 8%-ს გადააჭარბა და შესაბამისად მე ველოდები უფრო დიდ ეფექტს ჩვენი მოქალაქეების მიმართულებით, რომ ისინიც დაინახავენ უფრო მეტ მხარდაჭერას ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან. ეს იყო რიგით მეორე ხტომა რიგარეშე. ცოტა შემატებად იყო 10 საკითხი გავიდა, გამოყოფდი რა თქმა უნდა ბიუჯეტში ცვლილებებს და აი აქტუალურებული დარჩი სოციალური დახმარების წესის გაცემის და დახმარებაზე ლაპარაკი მიღება და გაცემაზე. აი ჩათვალეთ რომ ალბათ თუ რამე გაკეთდა წელს ქალაქში გაჭირვებული ხალხისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პროექტი არის. მე შემიძლია ვთქვა რომ ჩვენი ბიუჯეტი უკვე 10%-ად ავიდა სოციალური დახმარების კუთხით და სოციალურად ორიენტირებული შეიძლება დავარქვათ უკვე. ეს თანხმობრივად ცოტა არ არის 800.000-მდეა. ბიუჯეტი სულ აცილდა თუ არ ვცდები 10.192.000 ლარი უნდა იყოს, აქედან 800.000 და ახლობლივ გამოდის 10%-დან 8% გამოდის. გამოყოფდი აუცილებლად აი მარტო ხელებზე დახმარებას, პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო იმ გუნდს, ვინც ეს ასე ლამაზად და კარგად ჩამოაყალიბა. გამოყოფდი აუცილებლად მედიკამენტების შეძენას, თუმცა ერთჯერადია, ღმერთმა არავის დააჭიროს, მაგრამ თანხას არ აუშავს 100 ლარამდეა. გამოყოფდი გემოდიალიზზე მყოფ პაციენტებისთვის ყოველთვიური დახმარება, თუ არ ვცდები 120 ლარი უნდა იყოს, მრავალშვილიანებზე დახმარებას და რაც მთავარია, ყველაზე პრობლემატური რაც იყო, რაც ახალი საკრებულო ფუნქციონირებს, ეს იყო ოპერაციების თანაგადახდაზე იყო ლაპარაკი, სამწუხაროდ წინა ბიუჯეტში ეს თანხები არ იყო გათვლილი და 300 ლარამდე შეიძლება დავხმარებოდეთ. ეხლა 30%-ზე ლაპარაკი დარჩენილი თანხის გადახდის და ეს ძვირადღირებულ ოპერაციებზე საკმაოდ სოლიდურ თანხაზე ადის. აქავე მოიცავს გამოკვლევებს, ალბათ მოусმინეთ 1000 ლარის ფარგლებში თუ არის შეიძლება რომელიმე გამოკვლევა 500 ლარს დაახლოებით აფინანსებს ჩვენი მუნიციპალიტეტი. ვფიქრობ, რომ ეს